predicatorii. ცნობილი ბრიტანული უნივერმაღების ქსელის ჯონ ლუისის საშობაო სარეკლამო კამპანიის ფარგლებში ნორვეგიელმა მომღერალმა ავრორამ ოაზისის სიმღერა Half the World Away საკუთარი ვერსია ჩაწერა და ვიდეოკლიპიც გადაიღო. კომპოზიცია ჯგუფის გიტარისტმა ნოელ გალაჰერმა 1994 წელს დაწერა. 1998 წელს სიმღერა ოაზისის კრებულში სახელწოდებით The Master Plan-ში შევიდა. კლიპში მთავარ როლს თავად ავრორა ასრულებს. თეთრ კაბაში შემოსილი გოგონა მიტოვებულ სივრცეში ცეკვავს, შემდეგ კი ქაღალდის ნავს აშენებს და წყალში უშვებს. მოხარული ვარ, რომ ჯონ ლუისის საშობაო კამპანიაში მეც ვიღებ მონაწილეობას. ეს ჩემთვის დიდი პატივია, აღნიშნა მუსიკოსმა გამომცემლობა ექსპრესისთვის მიცემულ ინტერვიუში. ვიდეო ფოტოგრაფმა და რეჟისორმა კენი მაკ კრაკენმა გადაიღო. ნიუ-იორკში მიდთაუნ მანჰეტენზე ახალი ცათამბჯენის მშენებლობა დაიწყო. გრანდიოზული პროექტის ავტორი პრიცკერის პრემიის ლაურეატი, ცნობილი ფრანგი არქიტექტორი ჟან ნუველია. ასოცდაცხრამეტი ბინისგან შემდგარი ცათამბჯენი მინიმალისტურ სტილშია გადაწყვეტილი. მასში რამდენიმე საცურაო აუზი, გამოჯანსაღებელი ცენტრი, პერსონალური ბიბლიოთეკა და მარანი იქნება განთავსებული. ცნობილია, რომ შენობა თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში იქნება ინტეგრირებული. მისი ყველა სართული მუზეუმის საგამოფენო დარბაზებს შეუერთდება. ლუქს კლასის ცათამბჯენში ბინების ღირებულება $3 მილიონიდან იწყება. სარეკლამო სააგენტო Wing Durma ამერიკის ფინანსთა სამინისტროს დაკვეთით სარეკლამო კამპანია წამოიწყო. 2020 წელს ამერიკის შეერთებული შტატები გენდერული თანასწორების შესახებ მიღებული კანონის 100 წლის თავს აღნიშნავს, რომლის თანახმადაც არჩევნებში ხმის მიცემის უფლება ქალებსაც მიეცათ. ამ თარიღთან დაკავშირებით დაგეგმილია ახალი $10 კუპიურების დაბეჭდა, რომელზეც ქალი იქნება გამოსახული. სწორედ ამ ფაქტს მიეძღვნა ვიდეოც. სარეკლამო კამპანიის მთავარი გზავნილი ქალების უფლებებისათვის ბრძოლაა. დადგენილია, რომ თანასწორ უფლებიანობის მიუხედავად თეთრკანიანი ქალები მამაკაცებზე 20%-ით ნაკლებ ხელფას იღებენ. აფროამერიკელები 37%-ით, ხოლო ლათინოამერიკელები 46%-ით დაბალანაზღაურებას. ვიდეოს ავტორებმა დასვეს კითხვა, არის თუ არა ეს ნამდვილი გენდერული თანასწორება და ქალბატონებს სამართლიანობისათვის ბრძოლისკენ მოუწოდეს. Netflix-ი წარმოგიდგენთ მუსიკალურ კომედიას სახელწოდებით A Very Merry Christmas. სახელწოდ ფილმი რეჟისორმა სოფია კოპოლამ გადაიღო. This is a nightmare. I can't do this. თავარ როლს ამერიკელი მსახიობი ბილ მიურეი ასრულებს. სურათის სცენარი კი მათი ერთობლივი ნამუშევარია. What are you doing up here? Come on, let's do the show. The airports are closed. სიუჟეტის მიხედვით ჩობის ღამეს ნიუ-იორკში დიდი თოვლი მოდის. ქალაქში ტრანსპორტი არ მოძრაობს. თავარი გმირი ხვდება, რომ მის მიერ დაგეგმილ წვეულებაზე ვერავინ მივა. თუმცა მეგობრები მას სურპრიზს უმზადებენ და ახსენებენ, რომ შობის ღამეს სასწაულები ხდება. ფილმში ბილ მიურეის პარტნიორობას ჯორჯ კლუნი, მაილი საიროსი, ემი პოლერი, ქრის როკი და რაშიდა ჯონსი უწევენ. კომუნიკატორი.